თავლის ბაბუ, მე ლუკა ვარ. დაბადების დღეზე ტორტი არ მქონდა. Მინდა ახალ წელს მომიტანო. Კიდევ სათამაშოები მინდა და საინტერესო წიგნები. Გამარჯობა თავლის ბაბუ. Ამ ახალ წელს მაინც მოდი ჩემთან. Მე ბევრი სურვილები მაქვს, მაგრამ მარტო ერთ მოგწერ. Ჩემს მამიკოს და დაიკოს წამლები მოუტანე. Მე კანფეტები. Სხვას არაფერს გთხოვ. Აღარც წერილებით შეგაწუხებ. Ამ ბავშვების მსგავსად თავლის ბაბუას სახაცლო სურვილებს უამრავი ბავშვი წერს. Იმიმედით რომ თავლის ბაბუა მათ წერილებს აიკითხავს და ახალი წლის ჯადოს ნულ ღამეს მათ სურვილებს აუსრულებს. Ბავშვების ეს წერილები კი იმითაა განსაკუთრებული, რომ მათ სურვილებში სოციალურ-ეკონომიკური პრობლემები ძაფრად იგრძნობა. თოვლის ბაბუასთვის გაგზავნილ ამ წერილებს ახალგაზრდა მწერალ ნათია ჯიმშელეიშვილთან ერთად გავეცანით. Მოვიდა რამდენიმე წერილი ჩვენთან გამომცემლობაში, რომელიც ბავშვებს ეკუთვნის და ანუ დამისამართებელია თოვლის ბაბუასთან. Ამ შემთხვევაში მე აღმოჩნდი თოვლის ბაბუა და აიქედან გამომდინარე გადავწყვიტეთ, რომ ჯერ ერთ მათი მოთხოვნები დავაკმაყოფილოთ და შემდეგ რა თქმა უნდა ახალ წელს აუცილებლად კბილეული და საჩუქრები და შემდეგ თუ კი იქნება შესაძლებლობა იმისი, რომ სხვა პროდუქტით და ესე შემდეგ დავეხმაროთ, აუცილებლად დავეხმარებით. ცოტა რთული აღმოჩნდა ამ ბავშვების მიგნება, იმიტომ რომ გვარი არაწერია, მისამართი არაწერია, მხოლოდ სახელით წერენ, იმიტომ რომ აქედან გამომდინარე დაავასკვენი და კალიგრაფიდან გამომდინარეც, რომ არიან ძალიან პატარები. წარმოიდგინეთ ახლა ბავშვის ნამდვილად, ეი ბავშვი ვინც არის, იმის სურვილი რა შეიძლება იყოს, კბილეული სათამაშო და ასე შემდეგ, რასაც ოცნებობს ბავშვი. მაგრამ იმდენად შეიგრძნო მან მისი ოჯახის გასაჭირი და იმდენად ტკივა ახლა მისი მშობლის და დედმამიშვილის სატკივარი, რომ ეს ჩათვალა პრიორიტეტად, რომ ეს დაეყენებინა წინაპლანზე. იმდენად ჯერა თოვლის ბაბუას ის მიუტანს მას. ხშირად დასმულ კითხვას არსებობს თუ არა თოვლის ბაბუა, ნათია ასე პასუხობს. ვიყავით პატარები და ყველა მოვდივართ ბავშვობიდან. ყველასთვის არსებობდა სადღაც ჩვენს ხულში თოვლის ბაბუა და ეს ცნობიერება შემდეგ და შემდეგ უკვე იზრდება და ანუ ჩვენთან ერთად და შემდეგ უკვე ხვდებით, რომ თოვლის ბაბუა სინამდვილეში არ არსებობს, მაგრამ აი რომ თქვათ, დაგხვდეთ საძინებელში ბალიშთან, სასტუმალთან საჩუქარი და გითხარ, რომ ეს თოვლის ბაბუა მოგიტანა. იმდენად გაგეხარდებათ, რომ შეიძლება ძვირფას ადამიანზე უფრო ძვირფასი ადამიანის მიერ ნაჩუქარს საჩუქარზე უკეთეს იყოს იმ დროს ის. ჩვენთვის მიუხედავთ იმისა, რომ უკვე ზრდასრულები ვართ. Ანუ იმდენად ჩვენში მაინც ის ეს ბავშვობა. გამარჯობა თოვლის ბაბუ, მე ლიზი ვარ. ჩემი სურვილია ვისწავლო ლამაზი სამკაულების გაკეთება, მაგრამ ძივები არ მაქვს, რომ მქონდეს ჩემს მეგობრებსაც გავუკეთებდი. ლიზიმ ჯერ არ იცის, რომ თოვლის ბაბუამ მისი სურვილი აასრულა. თოვლის ბაბუას როლი ნათია ჯიმშელეიშვილმა მოირგო. ანუ ჩემი მისამართითა პირდაპირ და მე მინდა რომ მთელი წლის განმავლობაში აუსრულო ამ ბავშვის სურვილი, მე მომემსახურო და ჩაუტარო მასტერ კლასი და ანუ შევასწავლო. ნათია ჯიმშელეიშვილი იმ აქციის შესახებ გვიყვება, რომელიც ნებისმიერ მსურველს აძლევს საშუალებას იყოს თოვლის ბაბუა და აუხდინოს სოციალურად დაუცველებს წინა სახაცლო სურვილი. მცემლობა უქიმერიონ და საზოგადოება, ხელოვანთა საზოგადოება მზის თეატრი ყოველწლიურად აკეთებს სახაცლო აქცია კონცერტებს, რომელთაც შემდეგ ეხმარებით შეძლების დაგვარად სოციალურად დაუცველებს და მრავალშვილიან ოჯახებს. წელს ვაპირებ დავეხმაროთ სოციალურად დაუცველებს და მრავალშვილიან ოჯახებს. არის ასეთი 16 ოჯახი, ვისაც ფიქრობთ, რომ შეუძლებთ და დავეხმარებით. დავიწყეთ აქცია ვეფხისტყაოსნის წელთან დაკავშირებით, რამე თუ იწურება ვეფხისტყაოსნისადმი მიძღვნილი წელი, რომ ხელით გადაგვეწერა ეს ვეფხისტყაოსანი და ანუ ვინც იქნება ეს აქციაში მონაწილეები, ისინი გაიღებენ მინიმალურ 5 ლარს იმისთვის, რომ შეგროვდეს თანხა, რათა დავეხმაროთ შემდეგ იმ ადამიანებს, ვისაც ეს საჭიროებს. საახალწლოდ თოვლის ბაბუას სახელით სიკეთის გაკეთება კიდევ 16 ოჯახისათვის ნებისმიერ მსურველს შეუძლია. ამ საქველმოქმედო აქციის საშუალებით კიდევ 16 ოჯახს აუხდება წინა საახალწლო სურვილები.